საღამო მშვიდობისა, დღეს ორშაბათია და ტრადიციულად რუსთავიორის ღამის ეთერში ნიჭიერის უკვე პირდაპირ ეთერის დასრულების შემდეგ არის გადაცემა სპორტTime, რომელსაც წარმოგიდგენთ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თქვენ უყურებთ სპორტTime-ს. თბილისი 2015-ისთვის მზადდება ყოველდღიურად, საათობრივადაც კი მიმდინარეობს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფორუმი გველის და ამაზე არაერთხელ გვისაუბრია. საკმაოდ დიდი ხანია თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტის თავჯდომარე ბატონი ალექსი ახვლედიანი არ ყოფილა ჩვენთან სტუმრად და დღეს მოვიდა ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. მოხალისეების თემა ძალიან აქტუალურია და ძალზედ მნიშვნელოვანია. ერთგვარი სავიზიტო ბარათიც კი გახლავთ მოხალისეები საქართველოსთვის. აი ამ თამაშების დროს წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს: ბატონი ალექსი ახვლედიანი, საორგანიზაციო კომიტეტის თავჯდომარე, რატი კვანტალიანი და მარიამ ქოროძე, ჩვენი მოხალისეები, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას აი ამ ძალიან დიდ ფორუმში. ვიდრე დავიწყებთ საუბარს, 5 დეკემბერს აღინიშნა მოხალისეთა საერთაშორისო დღე, აღინიშნა როგორც ჩვენ მსოფლიოში, ასევე საქართველოსშიც. ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი და მერე უკვე სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით. მრავალფეროვნება და ხალისი ჯინო ფერედაიში მოხალისეთა დღე ისე აღინიშნა, როგორც ამ მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე საპატივცემო საქმიანობას ეკადრება. სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტები თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტმა კიდევ ერთი დაუვიწყარი დღის აღსანიშნავად შეკრიბა. დავრეგისტრირდით და რავი, დღეს წამოვედით უნივერსიტეტიდან მეგობრები ვერთობით. ძალიან კარგია, ძალიან მოგწონს. ხოლო რაც შეეხება მოხალისეობას, გაფულში იქნება ეს აქტივობები. რითაც შეგვიძლია სტუდენტები ერთობით და რავი, რითაც შეგვიძლია დავეხმაროთ ნებისმიერს. მისი ამონე, როდესაც გავწევრიანდი ამ მასში და მივიღეთ მონაწილეობა ამ სტუდენტურ ესტაფეტაში, მართალია მესამე ადგილი მოვიპოვეთ, მაგრამ მაინც გავერთე და დაუვიწყარი მოგონებები დაგჭა და არ ვიცი, რა ვიცი, ყოველთვის ძალიან ყოფილი. ის რომ მოხალისეობას ასაკი და ეროვნება არ გააჩნია, ჯინო ფერედაიშიც გამოჩნდა. სიმბოლურია, რომ პირველი რეგისტრირებული მოხალისე 40 წელს გადაცილებული ქალბატონია. თბილისი 2015-ს უცხოელი მოხალისეებიც მრავლად ჰყავს. თბილისში სასწავლებლად ჩამოვედი და როდესაც შევიტყვე, რომ ოლიმპიური ფესტივალისთვის მოხალისეების რეგისტრაცია იწყებოდა, ეს შესაძლებლობა ხელიდან არ გავუშვი. ძალიან საინტერესო პროცესია, შევიძინე ბევრი მეგობარი და დროსაც ძალიან კარგად ვატარებ. დარწმუნებული ვარ, რომ ფესტივალის მსვლელობისას კიდევ უფრო საინტერესო დღეები გველის. ძალიან მოხარული ვარ, რომ მოხალისე ვარ. მე ვარ ნომერ პირველი მოხალისე საქართველოში, ეს კიდევ უფრო მეტად მიხარია და ყველას მოუწოდებ, რომ დარეგისტრირდეს საიტზე თბილისი 2015 და გაიაროს გასაუბრება და გახდნენ მოხალისეები და ჩართონ ამ დიდ საქმეში. ჯინო ფერედაისი არის ოლიმპიური ახალგაზრდული ფესტივალის თბილისი 2015-ის ჩირაღდნის სპონსორი და ალბათ სხვაგვარად წარმოუდგენელია. ჩვენი მონაწილეობა უნდა იყოს აქტიური ოლიმპიურ კომიტეტთან ერთად. მიზნად დასახული და რაც დავისახეთ მიზნად, მე მგონი ყველაფერი გრძელდება. უკვე მეორედ არის მოხალისეები ჯინო ფერედაში, 500-მდე მოხალისე შემოსულია, იღებს ჩვენს მომსახურებას, ხალისობს. მოხალისეების რეგისტრაცია მაჩაბლის ქუჩაზე, ოლიმპიურ კომიტეტში უქმეების გარდა ყოველდღე აქტიურად მიმდინარეობს. საქართველოში ახალი კულტურა ფეხს საკმაოდ სწრაფად იკიდებს. თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტის წევრებმა დიდი სიხარულით ორგანიზება გავაკეთეთ და მოვაწყვეთ აღნიშნული ღონისძიება მოხალისეთათვის. მათ გავაკეთეთ საჩუქარი გასართობ ცენტრში, აკვაპარკში, ჯინო პარადაისში. მოხალისეები წარმოადგენენ ჩვენი ფესტივალის უმნიშვნელოვანეს ბირთვს, სწორედ მათ მუშაობაზე არის ბევრი რამე დამოკიდებული. ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, ორმაგად სასიხარულოა ამგვარი ღონისძიების მოწყობა და მომავალში ჩვენ გეგმავთ სიურპრიზებს ჩვენი მოხალისეებისთვის. მას შემდეგ, რაც მოსახლეობის რეგისტრაციის შესახებ ოფიციალურად გამოცხადდა, მსურველთა რაოდენობა სულ უფრო და უფრო იზრდება. ჩვენს ბაზაში უკვე 3000-მდე მოხალისეა დარეგისტრირებული. ეს პროცესი გრძელდება და არაერთი უნივერსიტეტი სიამოვნებით ჩაერთო მოხალისეობრივ საქმიანობაში. ეს ახალგაზრდები ის ხალხია, ვინც ქვეყნის ცნობიერება უნდა შეცვალონ და ყოველას და ანახონ, რომ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე შეიძლება მაღალ დონეზე სამუშაო შესრულება. მათი როლი ფესტივალის ჩატარებაში უზომოდ დიდია. Это правда очень активные волонтёры. ჯინო ფერედაისის გარდა თბილისი 2015-ის ხელმძღვანელობამ სტუდენტი მოხალისეების სპორტული შესაძლებლობებით გამოცადა და 17 ნოემბერს 8 უნივერსიტეტის გუნდებს სტუდენტური ესტაფეტაც მოუწყო. თუმცა ეს ყველაფერი არაა თითოეული მოხალისე კი ყველაზე მასშტაბური სპორტული შეჯიბრების უშუალო მონაწილე და თანაორგანიზატორიც გახდება.
ესე შეუერთით ჩვენც 5 დეკემბერს სოფლიო მოხალისის საერთაშორისო სოფლიო მაგნიშნა მოხალისის საერთაშორისო დღე და ჩვენც რა თქმა უნდა შეუერთით ამ დღეს გაშუქდა საინფორმაციო საშუალებებით. და კიდევ ერთხელ წარმოგვიდგენ ჩვენ სტუმრებს, ბატონი ალექსი ახვლედიანი, 2 თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტის თავჯდომარე და ჩვენი მოხალისეები რატი კვანტალიანი და მარიამ ქოროძე. ძალიან მადლობა რო ხართ ჩვენთან ერთად. მე ვიცი რომ ახალგაზრდებისთვის ძალიან სახალისოა მოხალისეობა, მოდი ესე ვთქვათ. ბატონო, როგორ ჩაერა ამ დღემ კონკრეტულად და ვიცი რომ ყოველდღიურ რეჟიმში გრძელდება მუშაობა, იმიტომ რომ დროს უფრო და უფრო ცოტა რჩება. მიესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა მოხალისეს, პირველ რიგში ქართულ მოხალისეებს მიულოცო აი ეს დღე და საერთოდ სოფლიოში აი ამ მოძრაობას, მოძრაობაში გაწევრიანებულ ყველა ადამიანს. არაერთხელ მითქვამს რომ და კიდევ დიდი სიამაყით გავიმეორებ რომ ჩვენი მოხალისეები არიან მართლაც ჩვენი საზოგადოების ერთ-ერთი გამორჩეული ნაწილი და ძალიან მიყვარს თქმა რომ ოქროს ფონდია ჩვენი საზოგადოების მართლაც ეს ადამიანები ცოტათი უკან გადავალ და ვიტყვი რომ აი 2014 წელს ოდესაც ჩავატარეთ ჩვენ გუნდური ევროპის ჩემპიონატი სადაც 300-ზე მეტ მომხალისე მიიღო მონაწილეობა მე ვიყავი განცვიფრებული იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია იმ თემაზე რომ რა თქმა უნდა საორგანიზაციო კომიტეტი თავრობის ხელშეწყობით ქალაქის მერიის ხელშეწყობით ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ ეს ფესტივალი ჩატარდეს მაღალ დონეზე მაგრამ უშუალოდ მოხალისეების თემა არის ყველაზე გადამწყვეტი, იმიტომ რომ ჩამოსვლის წამებიდან პირველი შეხება ვისაც აქვს ჩვენ სტუმრებთან არიან სწორედ ჩვენი მოხალისეები და ფაქტიურად რა თქმა უნდა ყველა დიდ ღონისძიებაზე არა მარტო ოლიმპიური მოძრაობის აბსოლუტურად ყველა დიდ ღონისძიებაზე ყველაზე დიდი წილი შესასრულებელი სამუშაოს შტაბეჭდილება იმ ქვეყანაზე ეს ყველაფერი გადადის მოხალისეებზე და საკმაოდ დიდი შიში იყო ასევე გახსოთ პესიმიზმიც რომ ახლა ქართველი რომელი ხო თან ამაზღაულების გარეშე და ასე შემდეგ და 2014 წელმა აი ამ ჩატარებულმა ჩემპიონატმა ჩემში მაგალითად აბსოლუტურად სულ სხვა ნათელი წერტილი აღმოაჩინა ჩვენი საზოგადოების და ეს იყო საკმაოდ მოულოდნელი თუ რა შემართები წარმოიდგინეთ ერთი სადღაც 300-ზე მეტი მოხალისე მონაწილეობდა და ერთზე ვერ თქვა ვერავინ რომ რაღაც არაჯერო უნდა შეასრულო არ დაიღალა არ დაიღალნენ გესმით აი მთელი სული და გული ჩადეს იმისთვის და იმისთვის რომ ის ღონისძიება ჩატარებული იყო მაღალ დონეზე და ეხლაც თქვათ აი ოდესაც მიდის რეგისტრაციის პერიოდი გასაუბრების პროცესი საკმაოდ დიდი შემართება იგრძნობა და საკმაოდ დიდი სურვილი რომ აი ამ ახალგაზრდებმა არა მარტო ახალგაზრდებმა ადამიანებმა მოიხადონ თავისი ქვეყნის წინაშე აი საზოგადოებრივი ვალი და თავისი ქვეყანა მთელ როგორც მინიმუმ მთელი ევროპის მასშტაბით წარმოაჩინონ და გაიტანონ ის ჩვენი ტრადიცია რაც ჩვენ ყოველთვის ვამაყობთ რომ ვართ საკმაოდ სტუმართ მასპინძლები ქვეყანა. ბატონო, ეს პესიმიზმი უბრალოდ ჩვენი თაობის ხალხისგან მოდი. იმიტომ რომ ახალთაობას ჩვენ ალბათ ვერ ვაფასებთ მაინც კიდე ჯეროვნათ ალბათ და კარგი, მე ჩვენებზე ცოტა ხანში გადავალ რატისთან და მარიამთან და უცხოელებზე მინდა კიდე ორი სიტყვა გითხრათ. მათთვის უფრო ალბათ მისაღები და განვლილი თუ არა ყოველ შემთხვევაში იციან მაინც რომ მათ ქვეყნებში ეს ხდებოდა, ხო? რამდენად აქტიურად არიან და რა რაოდენობრივად თქვათ როგორ რამდენმა გამოთქვა სურვილი უცხო. მე მოგახსენებთ, ესე იგი საერთო ჯამში უკვე 3000-ზე მეტი მოხალისია ქართველი და რეგისტრირებული, თითქმის 1000-მდეა უცხოელი მოხალისე და რეგისტრირებული. ამას ემატება ის რომ ჩვენ გვაქვს ურთიერთშეთანხმება ბაქოს საორგანიზაციო კომიტეტთან ბაქო 2015-ის, იცით რომ იქ ერთი თვით ადრე ტარდება პირველი თამაშები ოლიმპიური ევროპის, რომ 150 მოხალისეს ჩვენ ვაგზავნით ბაქოში, შემდგომ 150 მოხალისეს მათგან თამაშებზე ჩამოვლენ, ჩვენები ჩავლენ თამაშებზე და შემდგომ იქიდან ჩამოვლენ და საერთო ჯამში ჩვენ ფიქრობთ რომ დაახლოებით 500-მდე გვეყოლება უცხოელი მოხალისე უკვე უშუალოდ ვინც მიიღებს მონაწილეობას და სადღაც 2000-მდე ქართველი მოხალისე. საერთო ჯამში როგორც სტატისტიკა გვაჩვენებს და სხვა ფესტივალების გამოცდილება საორგანიზაციო კომიტეტების საერთო ჯამში უნდა სადღაც 5-6000 მოხალისე
ესე დარეგისტრირდეს, გაწევრიანდეს და აქედან უკვე ტრეინინგების და გასაუბრების შემდგომ უკვე საბოლოო ჯამში მიიღებს 2500 მოხალისე მონაწილეობას, აქედან როგორც მოგახსენეთ 500 მოხალისე ჩვენ უკვე ახალი წლიდან ვიწყებთ კიდევ ახალ პროგრამას, როგორც ჩვენ ვებგვერდზე, ასევე მოხალისეების ვებგვერდზე და ჩამოსულ მოხალისეებს, რომ უმასპინძლონ ქართველმა მოხალისეებმა ამის თქვათ მსურველების რეგისტრაცია დაიწყება და საკმაოდ იცით, ეს ერთი არის საშუალება იმის, რომ პირველ რიგში მოიხადო შენი ქვეყნის წინაშე საზოგადოებრივი ვალი. მეორე მომენტია ის, რომ გაიჩინო უამრავი მეგობარი მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მესამე ის, რომ თქვათ უკვე უახლოეს პერიოდში ჩვენ წინასწარი მოლაპარაკებები ჰქონდა ფეხბურთის ფედერაციასთან. იცით, რომ 2015-ის დასრულების შემდეგ სულ რაღაც 2-3 კვირაში სუპერთასს უნდა უმასპინძლოთ და სწორედ ჩვენი მოხალისეები 200-ამდე გამორჩეული მოხალისე მიიღებს ამ ღონისძიებაში მონაწილეობას. გარდა ამისა, უკვე ამ პერიოდისთვის დაწყებული იქნება რეგისტრაცია რიოს ოლიმპიური თამაშების, სადაც ჩვენი სერტიფიკატით, ჩვენს მიერ გაცემული რეკომენდაციით ჩვენს ქართველ მოხალისეებსაც შეეძლებათ იქ დარეგისტრირდნენ, მიიღონ მონაწილეობა და სხვადასხვა ტურნირებზე. ასე რომ ძალიან კარგია, რომ ახლაც მოულოდნელი და საამაყო აქტივობაა. ბატონო, ასე კი არ არის ხო შეზღუდული? ასე კი არ არის. მაშინ ხარ რიოზე რახან იყო ლაპარაკი, მეც რო შემოგიერთეთ ხო შეიძლება? კი ბატონო. ეს არის ხელთათმანები, აი ბოშების გაჩვენებენ ამას. რათა თავისი ლოგო ეს თეატრი. არა მხოლოდ რიოზე ბატონო, ჯერ თბილისში, რა თქმა უნდა, მე თქვენ გვერდით თავარ, როგორც აქ სტუდიაში, ასევე გარეთაც. ნამდვილად და ისმის ხოლმე კითხვები. ინფორმაცია პრინციპში არის, უჟღერდება, როგორ მოხვდეთ იქ, როგორ მოხვდეთ მოხალისეთა შორის. კიდევ არის ადგილები, როგორც თქვენ ბძანეთ და დავიწყოთ ჩვენ სტუმრებთან საუბარი. მარიამ ქოროძე. მარიამ, რამდენი წლის ხარ? მე ვარ 15 წლის, 2015 წლის ის უკვე, 2015 წლის ის უკვე იქნება 16 წლის, ანუ მაქს რუფასონი უკვე იყო კარგი და სწორე გამოსადეგი კადრი მოხალისეთა შოკი. და როგორ მოხდით აი ამ სიტუაციაში? პირველ რიგში ინფორმაციის გავრცელების სხვადასხვა სახე გვაქვს, ანუ როგორც აქციები, ჩახუტების დღე იყო ახსოვს. კი ბატონო. ასევე თქვენთანაც იყვნენ მოსულები, ჩვენი მოხალისეთა დეპარტამენტის ხელმძღვანელი ტატიანა კოლინი და სწორედ თქვენი ის რა ქვია, გადაცემის დამსახურება, რომ მე დღეს აქ ვარ. ანუ რასავარი უნდა დავარეგისტრირდეთ თბილისის 2015 წელი კომზე და შემდეგ უკვე გავიაროთ სულ რაღაც 20-წუთიანი გასაუბრება, რომელიც საშუალებას მოგცემს, ან გავანაწილოთ ჩვენი შესაძლებლობების მიხედვით ჩვენი მოვალეობები უკვე მომავალ 2015 წელს. გახვალეთ დაახლოებით უკვე რა უნდა გააკეთოს? კი, მე ვიქნები ნოკ ასისტენტი, ანუ ატაშე, როგორც 2014 წელს ვიყავი. და იმედი მაქვს, რომ რა ვიცი, კარგად ჩაივლის ეს ჩვენი მნიშვნელოვანი ასეთი ფესტივალი. და ასევე რატიც ჩავთოთ საუბარში, რატი კვანტალიანი, ასევე მოხალისე, წვანე ხელთათმანიც. რატი, შენ საიდან გაიგე, როგორ შეიტყე და როგორ გადაწყვიტე ზოგადად? იმიტომ რომ ახლა იყო ეს პესიმისტური განწყობა, მართალი ლოგიკა ჩვენ აქ ეთერში ვისაუბრიო, რომ ბატონაკოს მეც გვეკითხებოდი ეთერში, როცა დავიწყეთ ეს გადაცემა, რომ აი რაღაც არისკო ხო არ არის, აი შეგროვდება თუ არა რაოდენობა. ხა რო გითხათ, რომ ბატონალიკო ძალიან ცოტა შიშით უყურებდა ამ სიტუაციას, მაგრამ ნუ შემდეგ როგორ თავა თქვა, უკვე საპირისპირო სიტუაცია დაიხატა. მე ჩემი მეგობრისგან გავიგე კონკრეტულად ეს ინფორმაცია და შემდეგ გადავწყვიტე, რომ მიმიღო მონაწილეობა ამ პროექტში, რადგან მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ქვეყნისთვის მოხდილი ვალიც არის, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ საქართველოში პირველად ჩვენი ისტორიის განმავლობაში აინთება ოლიმპიური ცეცხლი, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის და მე მგონი, რომ ყველა ჩვენი მოქალაქის ვალია, რომ ჩვენ ქვეყანას დავეხმაროთ, საამაყოთ და წარმატებით ჩავავტაროთ ეს ოლიმპიური ჩემპიონატი და მე მგონი, რომ ყველას უნდა მოუწოდოთ, რომ ჩაერთონ ჩვენს მოხალისეობაში, იმიტომ რომ გადადგმული ნაბიჯი ნამდვილად მომავლისკენ რა, ეს ყველაფერი. აი ახალგაზრდების მონაწილეობა, თქვათ, უკვე ჩვენ შევეგუეთ, რომ ჩვენ ყავს ძალიან ესეთი თანამედროვე ახალგაზრდები, ეს თაობა, რომელიც ამას ყველაფერს უპრობლემოდ იღებს და პირიქით, სიამონებით ერთვება. ჩვენ ნახეთ, ცოტა შედარებით უფრო უფროსი ასაკოვანი ადამიანები, რომლებიც ერთვებიან აი ამ მოხალისეთა მოძრაობაში. ამხრივ რა სიტუაცია? ჯერჯერობით ყველაზე უხუცესი მოხალისე, რომელიც არის დარეგისტრირებული, არის 67 წლის.
მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უფრო გაიზრდება ეს ასაკიც, იმიტომ რომ ასაკი შეზღუდული არ არის. იცით, რომ ყველა მიმართულებით გვჭირდება მოხალისეები, ანუ ნებისმიერ არ არის გაუცილებელი თქვა, მაინც და მაინც თუ არის რაღაც ენობრივი ბარიერი, ეს არ წარმოადგენს დიდ პრობლემას, იმიტომ რომ სხვადასხვა პოზიციებზე გვჭირდებიან ადამიანები, ასე რომ ნებისმიერ შეუძლია პირველ მარტამდე, ნებისმიერ ფსურველს შეუძლია დარეგისტრირდეს. ჩვენ უკვე მაისისთვიდან დავიწყებთ ტრეინინგებს, მაისისთვიდან იწყება სატესტო შეჯიბრებები და ამ სატესტო შეჯიბრებებზეა დამთხეული სწორედ პირველი ტრეინინგები და შემდგომ უკვე მეორე სატესტო იქნება ივნისის თვეში და ივლისში უკვე ყველა ერთად დარაზმული შეხვდებით ჩვენ სტუმრებს. და რა მაინტერესებს, აი მარიამ და რატი? თქვენი მეგობრები, თქვენ მეგობრისგან გაიგეთ, როგორც გავიგე. ზოგადად რამდენად არიან ჩართულები, რას გეუბნებიან? აი თავიდან თქვენი განაცხადება, როცა გაიგეს კლასში, ვთქვა, ან მეგობრებმა. რა გითხრეს? ეს რა არის? რას ნიშნავს ზოგადად? რა ფულს არ გადაგიხდიან? ო, ეს უკვე ესეთ რაღაცა უნდა გააკეთო და ნანუ არანაირი ანაზღაურება არ გექნება და რა თქმა უნდა თავიდან ეს ცოტა მომერიდა თქმა ხშირად, მაგრამ ანუ 2014 უფრო სწორად კარგად ჩატარდა და უკვე მართლა გამოხმაურება მეტი ქონდა, ნახეს რაოდენ მნიშვნელოვანია საერთაშორისო ურთიერთობები, რომელთანაც დღე ჩემი მეგობრები, ნამდვილად მეგობრებად მივიჩნევ, ხშირად რჩევასაც ვეკითხავი ხოლმე ბევრ მათგანს. იმდენად დიდი არის მათთან ურთიერთობაში ეს კარგი მომენტებს, რა ქვია, დადებითი მხარეების რაოდენობა, უკვე აღარ აქვს ეს რაღაც პესიმისტური შეხედულებები და უკვე აქეთ მთხოვენ, რომ აი მარიამ როგორმე იქნება იყოს კიდევ ადგილი და არის ეს ადგილები და მოდით რა თქმა უნდა გელოდებით ყველას. მარიამი დამეთანხმება, სწორედ მოხალისეების დასახურება იყო 2014-ის დასკვნითის საღამო რო ქონდა, ეს დასკვნითი ბანკეტი დაახლოებით 40 წუთი ივენთ ჰოლში ქონდა ეს ღონისძიება და ივენთ ჰოლის წინ სკანდირებდნენ ჯორჯია, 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 ეს იყო მათი დამსახურება, აი ეს 600-ივე ჩამოსული სტუმარი 15 ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან და აი შეიძლება ითქვას ძალით დავშარეთ, ხო გახსოვთ არა? არავის არ უნდა წასვლა. ეს იყო სწორედ მათი დამსახურება და მე დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ მე ვიქ კონტაქტების გაცვლა და მეორე მეგობარი შეიძინეს და დამეგობრდნენ და რა ვიცი, 2015 ეს არის რა თქმა უნდა 10-ჯერ უფრო მეტი საშუალება აი ამ ყველაფრის რა და მართლაც არ შეიძლება 10-ჯერ, 100-ჯერ არ აღნიშნოთ, იმიტომ რომ ეს მოულოდნელ, აი აბსოლუტურად სხვა თაობა მოდის, აბსოლუტურად სხვა თაობა მოდის, მართლაც ღირსეული თაობა მოდის ადამიანები, რომლებიც აი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ აჩვენონ თუ ვინ ვართ ჩვენ, რა კულტურა გვაქვს, აი რა დონეზე, რა დონის ისტორია გვაქვს და რა დონის, აი თუ გვინდა ვნახოთ, რომ რა მომავალი აქ ჩვენ ქვეყანას არა, მართლაც აი საზოგადოების აი ამ ნაწილს უნდა დააკვირდეთ, შეუერთდეთ და ნახოთ რა ურთიერთობები აქვთ, იმიტომ რომ არაერთი ღონისძიება ჩავატარეთ ჩვენ, ხო? და ყველა ღონისძიება, თქვათ, მოხალისეებთან ერთად, ყველა ღონისძიება როგორც მინიმუმ რამოდენიმე ასეული ადამიანია. არ არსებობს ისე, აი ან რაიმე კონფლიქტი, აი ინციდენტი, პრეცედენტი არ ყოფილა ესეთი, რომ რამე ან ერთმანეთში კონფლიქტი მოხდეს. ამათი მედი გვაქვს ჩვენ ზოგადად. ხო, გესმით, ეხა ცოტა ისე ვარ და აი ესენი რომ გაიტანენ ამ ყველაფერს. აი, როდესაც რაღაცა ისე საუბრობთ, რომ აუ ხვალ რა იქნება, რა გვეშ, მე ყოველთვის ვიძახი, რომ აი არ არის ეს საქმე, იცით? აი, მოდით და ნახეთ რა თაობა მოდის, რა გაზდილები, რა აღზდილები, რა ცოდნით, რა განათლებით, რა შემართებით, გესმით? რო არა, აი ეს ჩემ ქვეყანას ჭირდება და მე უნდა ვაჩვენო ეს ყველაფერი. ფანალები, ჩვენ ვიცით, რომ გოგოები ძალიან მაგრები ყოს. მართლა, მეც პირადადაც ვიცი, ახლა რატისთან უნდა გადავიდე. ახლა მითხარი შენი მეგობრების მიდგომა, ვთქვათ, ამ საკითხისადმი და შენ რო თქვი, რომ აი მე მივდივარ მოხალისედ, არავით არის ანაზღაურება, არავით არის რა ქვია, ანგარება, მოდი ესე ვთქვათ, დამოკიდებულება მაინტერესებს. თან მე მინდა რა შეიძლება მეტი ახალგაზრდა ჩართო ჩვენ ეთერის საშუალებითაც აი პირველ რიგში. როდესაც ჩაერთვებით ამ ასე ვთქვათ მოხალისეობაში, პირველ რიგში ეს არის გამოცდილება, რასაც იძენ შენ მუშაობით, ადამიანთან კონტაქტებით და უფრო მომავალშიც გიადულდება სხვა სამუშაოების, ასე ვთქვათ. ეს კონტაქტები, ეს ურთიერთობები, სამსახურთან დამოკიდებულება, ყველაფერი, ყველაფერთან ერთად იზრდები და ეს ამ ყველაფერს გზენს ეს მოხალისეობა, რომელთა შეგიძლია შემდეგ მომავალშიც წახვიდე წინ და მომავალშიც გამოიყენო ის ურთიერთობები, ის კონტაქტები, რომელსაც დაამყარებ მოხალისეობა. ეს არის კონსულარული გამოცდილება. სხვა ქვეყნის ადამიანებთან რო ურთიერთობა უკვე გაცვლა, გამოცვლა, ასე ვთქვათ, მერე თქვენ ეხლა თანამედროვე კომუნიკაციებს კარგად ვთქვათ, მერე უკვე და მეგობრებასაც წინ არაფერი არ უდგა.
პოდკასტს და ასე შემდეგ. ბატონო ლეგო, ვიდრე საუბარს დავასრულებთ, ესე იგი სიუჟეტი ჯერ ხუთში უკვე კურიერში რო გადიოდა, მაშინაც ისე უყურებდი ჯინო პერედაიში მონები ვირე ჩვენს ახალგაზრდებს და ასე ვთქვათ. სპონსორები მეგობრები, რომლებიც გვერდზე გიდგანა, ჩვენ არაერთი კომანდგანი ყოლია, სტუმრა და ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოხალისეებთან ერთად ერთ-ერთი პირველ სავიზიტო ბარათად შეიძლება ასევე ეს ადამიანები ჩავთვალოთ, ვინც ხარში გიდგა. რა თქმა უნდა, მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადა კიდევ ერთხელ ჯინო ფერედაის, რომელიც საკმაოდ ერთგული მხარდაჭერია ჩვენი, არ შეიძლება ვთქვათ იგივე პრივატ ბანკი, ნაბეღლავი, ესენი არიან ერთ-ერთი პირველი სპონსორები, აუტდორი, კავკასუს ონლაინი. მე მინდა გითხრათ, რომ სულ მოკლე პერიოდში ერთ-ერთი ჩვენი პარტნიორი და სპონსორი გახდება, შეიძლება ითქვას, მოდი ჯერ არ დავაანონს, ესე ის. თუ გნებოთ არ თქვა. გახდება ერთ-ერთი მსხვილი კომპანია მსოფლიოში და რა თქმა უნდა თქვენ ამის მოვიწოთ მერე როგორც ყოველთვის და ეს. Да, მე ვფიქრობ, რომ უკვე აბსოლუტურად ახალი შეთავაზები სხვა რეჟიმში გადავიდა, უკვე ერთი კვირაზე მეტია მარკეტინგის დეპარტამენტი და მე ვფიქრობ, რომ სპონსორთა რიცხვით, რა თქმა უნდა, უკვე მომავალ წლიდან გაცილებით მეტი იქნება, იმიტომ რომ ყველაზე იდეალური საშუალებაა, რომ გააცნო თავი როგორც ბაზრის შიგნით, ასევე გარეთ და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და უკვე აი ამ პირველ პარტნიორებს, პირველი დღიდან ჩვენს პარტნიორებს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო. მაგაში გიერთდებით, რა თქმა უნდა, რომ მაგის გარეშე წარმოდგენელია. ასევე ფეხბურთის ფედერაცია შეუძლია ერთ სეგმენტში ძალიან წყარად იყოს სუპერთასზე. მომზადებული კადრები იქნებიან სუპერთასზე, ეს ერთი წიგადადგმული ნაბიჯია უკვე. ძალიან მნიშვნელოვანი აბები გველის უკვე 2015-ში. კიდევ ერთხელ შეგახსენეთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები იყვნენ ბატონი ალექსი ახვლედიანი, რატი კვანტალიანი და მარიამ ქოროძე. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. წარმატებებს გისურვებ. ჩვენ კიდევ არაერთხელ შევხვდებით და უბრალოდ მოგიწოდებთ ყველას ასაკის და განურჩევლად ჩაერთოთ ამ მოძრაობაში და ერთად ჩავატაროთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თამაშები თბილისში ძალიან ღირსეულად. რაშიც მე ფაქტობრივად დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ თითქმის ყველაფერი უკვე მზად არის. მოდი ასე ვთქვა, თუმცა სამუშაო ჯერ კიდევ ძალიან ბევრი გახლავთ. რაც შეეხება ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილს, საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი გიორგაძე იქნება ჩვენთან სტუმრად. თქვენ კვლავ უყურებთ სპორტTime-ს, ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში, როგორც ვითხარი, ჭადრაკის შესახებ ვისაუბრებთ და დღეს ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი გახლავთ საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი გიორგაძე, რომელმაც 100%-იანი შედეგით გამოიმარჯვა სხვა შორის არჩევნებში, რასაც გილოცოთ. ბატონო გია და ვიდრე დავიწყებთ საუბარს, მოდით ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი. საქართველოს ჭადრაკის ფედერაციას უახლოესი 4 წლის მანძილზე კვლავ გია გიორგაძე უხელმძღვანელებს. საპრეზიდენტო არჩევნები ჭადრაკის ფედერაციის ყრილობაზე გამართა. გია გიორგაძე ყრილობის დელეგატებმა ხმათა უმრავლესობით აირჩიეს. 72 დელეგატიდან ყრილობას 56 ესწრებოდა. ფარული კენჭის ყრით 56-ვე დელეგატმა ხმა გია გიორგაძეს მისცა. პოსტები ასევე შეინარჩუნეს ვიცე-პრეზიდენტმა ზურაბ მიქაძემ და გენერალურმა მდივანმა აკაკი იაშვილმა. ეს არის ღირსეული პიროვნება. ყველაზე ძლიერი თვისება მისი არის, რომ კომუნიკაბელია. ისე ადვილად არ გამოდის წყობრიდან და შეუძლია ყველასთან მონახოს მისასვლელი გზა. და ამან შედეგი გამოიღო, ის რაც დღეს ფედერაციაში კეთდება, მართლა მისასალმებელია. უამრავი ტურნირი, უამრავი გონდიზება და გვირგვინი ეს იყო, რა თქმა უნდა, იმ უფლების მოპოვება. რასაც ქვია 2018 წელს ოლიმპიადის ჩატარება ბათუმში. შეიძლება ითქვას, რომ მას შემდეგ რაც გია გიორგაძე გამოჩნდა, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ ასპარეზზე ფედერაციაში, ის რაც ფედერაციას ბოლო პერიოდის განმავლობაში ახდა, დაუბრუნა სოლიდურობა, სტაბილურობა. გია არის ძალიან გაწონასწორებული პიროვნება, დაბალანსებული და ამიტომ ყველა წინააღმდეგობა ძალიან მშვიდად შეუძლია გადაჭრას. ამ სადაც სიტუაცია შეუდარებლად გაუმჯობესებული არის. ფედერაცია შედეგებით არის დაფიქსირებული, თუმცა კი ჩვენ უფრო მაღალ წერვალებს ავარ დაჩვეული.
ქართული ჭადრაკის ისტორიაში პირველი შემთხვევა დაფიქსირდა, როდესაც ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნებში მხოლოდ ერთი უალტერნატივო კანდიდატი იღებდა მონაწილეობას. გიორგაძე ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტად ზედიზედ მესამე დაირჩიეს. გიორგაძე საქართველოს ჭადრაკის ფედერაციას 2008 წლიდან ხელმძღვანელობს. 2008 წლის შემდეგ გიორგაძე ხელმძღვანელობით მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა. გაიზარდა ჭადრაკის ფედერაციის ბიუჯეტი. თუ 2008 წელს ბიუჯეტი 150,000 ლარს შეადგენდა, ამჟამად ჭადრაკის ფედერაციის ბიუჯეტი 500,000 ლარს ცილდება. ფედერაციას ყავს გენერალური სპონსორი, წარმატებული კომპანია სოკარი. მნიშვნელოვანია, რომ ჭადრაკის ფედერაცია სახელმწიფოს მხრიდან სრული მხარდაჭერა აქვს. გადაწყვეტილია და უახლოეს დღეებში ოფიციალურად დამტკიცდება სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამა, რომელიც გაწერილი იქნება 2015-დან 2018 წლამდე. თბილისის მერიის და უშუალოდ ქალაქის მერის დავით ნარმანიას გადაწყვეტილებით 2017 წელს გარემონტდება და კეთილმოეწყობა ვერისბახში მდებარე ნონა გაფრინდაშვილის სახელობის ჭადრაკის სასახლე. ის პრიორიტეტები, რომელიც ჩვენ სამინისტრომ განსაზღვრეთ რეფორმასთან დაკავშირებით, ეს არის კლუბურ სისტემაზე გადასვლა და მოხარულება, რომ ჭადრაკის ფედერაციამ ამ ფეხი აუწყო და ნამდვილად უკვე მნიშვნელოვანია, რომ ტარდება კლუბური ჩემპიონატი საქართველოს ჩემპიონატი. გასაგებია, რა საკვირველია ინდივიდუალური ქალთა შორის, მაგათა შორის, მაგრამ და ნუ ყველა ასაკობრივ ჯგუფებში შესაბამისად, მაგრამ ეს კლუბური სისტემა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია და მოხარულება, რომ ჭადრაკის ფედერაციამ შეიძლება თქოს მაგალითით შეიძლება მიცეს ინდივიდუალური სპორტის სახეობებს. 2014 წელი განსაკუთრებით წარმატებული იყო საქართველოს ჭადრაკის ფედერაციისთვის. ნაკრების წევრებსა და მწვრთნელებს გაუმჯობეს და თპირობები. გაფორმდა ხელშეკრულებები, ჩატარდა 72 ღონისძიება. მათ შორის ისეთი მნიშვნელოვანი ტურნირები, როგორებიცაა ქალთა მსოფლიო გრან-პრი, რომელშიც მსოფლიოს საუკეთესო მოჭადრაკეებმა მიიღეს მონაწილეობა. ბათუმმა კი ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატს უმასპინძლა. ტურნირში 952 სპორტსმენი მონაწილეობდა. სტუმრების რაოდენობა კი 1500-ზე მეტი იყო. ბათუმის რედისონში ევროპის საჭადრაკო კავშირის საპრეზიდენტო საბჭოს ხდომა გაიმართა. ხდომაზე საპრეზიდენტო ბორდმა 25 ოქტომბერს ბათუმშივე დაგეგმილი ევროპის საჭადრაკო კავშირის რიგარ შეკრილობაზე გასატანი საკითხები განიხილა. გადაწყდა, რომ ევროპის საჭადრაკო კავშირს საქართველოს ბანკის სახით ახალი გენერალური სპონსორი ეყოლებოდა. 2014 წელს ნორვეგიის ქალაქ ტრომსოში ფიდეს გენერალურ ასამბლეაზე ბათუმი 2018 წლის საჭადრაკო ოლიმპიადის მასპინძელ ქვეყნად დაასახელეს. წილისყრის შედეგად ბათუმმა 93 ხმა მიიღო. ქართული ქალაქის ერთადერთ კონკურენტ სამხრეთ აფრიკის კეიპტაუნს კი მხოლოდ 58 ხმა ეგო. ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტად კი ზურა ბაზმაიფარაშვილი აირჩიეს. ის რომ დღეს ჭადრაკის ფედერაციის არჩევნებზე არის ერთი კანდიდატურა გიორგაძე, უკვე მაჩვენებელია იმისა, რომ სამყაროს ამ ადამიანის და ამ პიროვნების მიმართ არავითარი პრეტენზია არ აქვს და პირიქით ძალიან უნდა ის, რომ კიდევ შემდეგი 4 წელი გააგრძელოს გიამ პრეზიდენტობა. და მის მგონი, ეს მე მგონი პირველი შემთხვევა. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ეს არის ლოგიკური, ასე ვთქვათ, გაგრძელება ყველაფერი იმასა, რასაც იმ წარმატებებისა, რასაც ფედერაცია ბოლო წლებში განსაკუთრებით მიაღწია. განსაკუთრებით უნდა გამოვყოთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ბოლო ტრომსოს წარმატება, როდესაც საქართველოს სხვა შეჯიბრების გვერდზე მოაქვს საჭადრაკო ოლიმპიადა, როგორც შეიძლება, რომ იმ პრეზიდენტმა, რომელმაც ეს ოლიმპიადა მოიტანა, ასე ვთქვათ, არ მიიტანოს ბოლომდე და ის შრომა, რომელიც გაწეული იყო ამის მოპოვებაში, რაღაცნაირად არ იქნას კონვერტირებული იმაში, რომ ბოლოს და ბოლოს ასეთ ადამიანს ეკუთვნის ამ ოლიმპიადის ჩატარება. 2015 წლიდან საქართველოს ჭადრაკის ფედერაციაში სიახლეები იქნება. გადაწყვეტილია, რომ ჩატარდეს საქართველოს ჩემპიონატი კლუბთა შორის. 2014 წელს კახეთში 5 საჭადრაკო კლუბი დაფუძნდა. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა ჭადრაკის განვითარებას რეგიონებში. მოხდება მწვრთნელთა და მსაჯთა გადამზადება. ფიქრობ, რომ გამვლილი 4 წელი წარმატებული იყო ქართული ჭადრაკისთვის გიას ხელმძღვანელობით და შესაბამისად დღეს მას არ ყავდა მოწინააღმდეგ კანდიდატურა და მინდა მივულოცო მას ეს გამარჯვება და იმედია შემდეგი 4 წელი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ქართული ჭადრაკისთვის, იმიტომ რომ ჩვენ გველის ჭადრაკო ოლიმპიადა საქართველოსში და სხვა ბევრი მნიშვნელოვანი შეჯიბრებების საერთაშორისო ასევე წარმატებულად ჩაივლის გიას ხელმძღვანელობით საქართველოს. 2015 წელს საქართველოში გამართება მსოფლიო გრან-პრი ვაშტაშორის, ზუსტად 1 წლის შემდეგ კადეთა მსოფლიო პირველობა. 2017 წელს საქართველოს ვაშტაშორის მსოფლიოს თასის მასპინძელი იქნება. მნიშვნელოვანი და საჭადრაკო სამყაროში ყველაზე პრესტიჟული გათამაშება კი 2018 წელს ჩატარდება. ქალაქი ბათუმი ზუსტად 4 წლის შემდეგ საჭადრაკო ოლიმპიადას უმასპინძლებს. მომავალი ოლიმპიადის უმაღლეს დონეზე ორგანიზებისთვის საქართველოს ხელისუფლება მზადა 20 მილიონი ამერიკული დოლარი გამოხოს. გადაწყვეტილია, რომ მომავალ ტურნირში 150 ქვეყანა
მიიღებს მონაწილეობას. 2018 წლის აგვისტოში სოფლიოს ყურადღება საქართველოსკენ იქნება მიყრობილი. ასეთ სიტუაციაა ჭადრაკის სამყაროში, ნეტა ესეთი ერთსულოვანი და წარმატებული იყოს ყველა სხვა სპორტის სახეობის ფედერაცია საქართველოსში და კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმარს. ბატონო გია გიორგაძე, რომელიც უკვე მესამე ვადით აირჩიეს საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტად. ბატონო გია, ერთი რამ არის ასიხარულო, რომ კონკურენტი არ გამოგიჩნდათ, ეს ისწავს იმას, რომ ყველაფერი დამაკმაყოფილებელია, ყველაფერი ძალიან კარგად არის, მეორე მხრივ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. შენარჩუნება იმ წარმატებების და კიდევ უფრო განვითარება ალბათ, რომელიც იყო ამ წლების განმავლობაში. ბატონმა ზურამ ახსენა 2014 წლის ტრომსოს ამბები, სადაც ისტორიული იყო მართლაც, თვითონ ბატონი ზურა საკუთარ თავზე არ იტყოდა რა თქმა უნდა და ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ საოცრად მნიშვნელოვან თანამდებობაზე აირჩიეს და ფედერაციის მუშაობა ალბათ ერთადერთი ფედერაციაა, რომელიც განსჯას არ საჭიროებს მისი ნაშრომი ბოლო წლების განმავლობაში. შეგვიფასეთ სიტუაცია და რა საპირეთ მომავალში მოდით და ის გეგმებიც, რომელიც გქონდათ გრანდიოზულია და მათი განხორციელებაც ადვილი არ არის პრინციპში. პირველ რიგში მადლობა დიმა მოწვევისათვის. დავიწყებ უკნიდან, ტრომსოს ოლიმპიადის რა ქვიყავით მე და ბატონი ზურა, სასვლის წინ და თქვენ გითხარით, რომ აწი ხშირად იმედია ხშირად გვექნება შეხვედრებიო და მე მიხარია, რომ ის დიდი მოლოდინი, რომელიც ჰქონდა ქართულ ჭადრაკის გულშემატკივრებს, ასრულდა და მართლაც მეყრილობაზეც თქვიეს, არცეთ ფედერაციას არ მოუპოვებია დუბლი. მსოფლიო ოლიმპიადის დროს დუბლის გულისხმობ, რომ ჩვენ ორივე კონკურსი მოვიგეთ. პირველი ეს იყო ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტობის არჩევნები. ბატონი ზურაბმა გამოიმარჯვა აქ და ძალიან საამაყოა ჩვენთვის და მეგონი მთელი ქართული სპორტისთვის, რომ ევროპის სპორტულ ფედერაციას სათავეში უდგას ქართველი ადამიანი. და მეორეც უნიშნელოვანესი იყო, არ ვიცი, მეორეც არა, რომელი იყო უნიშნელოვანესი, არ ვიცი, მაგრამ ალბათ ერთნაირი მნიშვნელობის არის, მოდის ვაღიაროთ. მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადის მასპინძლობა, ეს არის მართლაც დიდი დაფასება და აღიარება პირველ რიგში ქართული საჭადრაკო სკოლის ტრადიციების, ჩვენი ლეგენდარული ქალბატონების, იმ საერთაშორისო გამოცდილების, რომელიც ფედერაციას დაუგროვდა მრავალი საერთაშორისო ტურნირის ჩატარებას, რა ვიცი, ეს ყველა ერთად იყო ალბათ. ქალბატონო ნანა, თქვენ ესეც სიტყვები თქვენს, რომ ალბათ ძალიან სასიამოვნო ამის მოსმენა, მაგრამ თან დიდი პასუხისმგებლობაც არის, ხო, ალბათ. მე თქვი კიდევ აღწერილობაზე, რომ ალტერნატივას არ მომეწონას. კონკურენტო გარემო ერთი მხრივ კარგია, რომ შვიდ გარემოში გიწევს ფიქრი და მემუზადება სამუშაოებისათვის, მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება ყურადღება მოგიდუნდეს, თუმცა მე იქვე უთხარე ჩემს კოლეგებს, აქ ესეთ ქალბატონებს ისეთი გამგეობა ყავს, შენ შესაძლოა ყოველას გამგეობაზე ძალიან დაძაბული ჯაბას მიმდინარეობს, ელემენტარულ საკითხებზეც კი და ძალიან ბევრი პრობლემა არის ქართულ ჭადრაკში და ამას გადაწყვეტა ჭირდება, ამას დაფიქრება ჭირდება, მithumetes ძალიან დიდი პასუხისმგებლობები ავიღეთ მართლა ჩვენ. ბატონო გია, ის ტურნირები, რომელიც უნდა გამართოს საქართველოსში, უახლოესი გვაქვს 2015 წლის. კი, 2015. აქ და დავიწყოთ და მივიყოთ 2018-ამდე. როგორია სამოქმედო გეგმა, ასე ვთქვა და რა პრობლემებზე საუბრობდით, რომლები რა არის გადასაწყვეტი, კიდე ესეც რო ვთქვა. კი, რა თქმა უნდა, ნუ ტურნირებს რაც შეეხება, ნუ აი მე შეიძლება გამოგცეთ უკვე ჩვენ კალენდარიც გამოვეცით. ყველაზე ადრე პირველი კალენდარი. კი, ახალი კალენდარი, სადაც ყოველი თვე გვაქვს უნიშნელოვანი ღონისძიებებით გაწერილი, იმის გარდა რომ აქ მოცემული არის ის წარმატებები, რომელიც წელს ქონდა ქართულ ჭადრაკს, მათ შორის აი თქვენ შეგიძლია ნახოთ უკან არის საჭადრაკო რუკა. დიახ, საჭადრაკო რუკა, ეს არის ის ინფრასტრუქტურა, რომელიც ქართულ ჭადრაკს აქვს დღეს საქართველოში. რომელიც უკვე ჩვენია და რომელსაც უკვე განვავითარებ და ეს მომავალში დაიტანება აუცილებლად. სამბეშტავად გამოიყურება თვითონ ეს უკვე. კი, ეს აუცილებლად. და უკვე აქ აღნიშნულია, რომ 2018 წელს ბათუმში იქნება მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა. რაც შეეხება ღონისძიებებს, აი კალენდარი წელს ქონდა, კალენდარში წელს ქონდა 72 ღონისძიება და თითქმის ყველა შევასრულეთ. დაგვრჩა მხოლოდ საქართველოს თასის და საქართველოს გრან-პრის ვაჟებში გათამაშება, რომელიც აი დეკემბერში გამართება. რაც შეეხება მომავალ წელს, წელი იწყება ძალიან მნიშვნელოვანი მსოფლიო გრან-პრის გათამაშებით უკვე ვაჟებში. ვაჟებში ასეთი მასშტაბის ტურნირი არ ჩატარებულა საქართველოში არასოდეს და ფიქრობ, აი ეს გადაწყვეტილება, რომ საქართველოში და თბილისში ჩატარდეს ვაჟთა გრან-პრი, სწორედ ფიდემ მიიღო იმის გათვალისწინებით, თუ როგორ ვატარებ ჩვენ ღონისძიებებს და
ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი მოჭადრაკისათვის, ბაადურჯობავასათვის, რომელმაც მოიპოვა უფლება გრან-პრი სერიაში მონაწილეობის, მას აქვს უფლება სამი გრან-პრის ტურნირში თამაშოს. პირველში მან უკვე ითამაშა ტაშკენტში, ძალიან წარმატებული გამოსვლა ჰქონდა. მე იმედი მაქვს, რომ თებერვლის გრან-პრისთვის, თებერვალში გამართება თბილისში მსოფლიოს გრან-პრის, მოემზადება სათანადოდ და აგა სერიოზულ წინააღმდეგობას გაუძლოს უკვე მსოფლიოს ვაჟთა ელიტის მოჭადრაკეებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. 2016 წელს ჩვენ დაგეგმილი გვაქვს მსოფლიოს ჩემპიონატი კადეტებში, 8-10 წლიანი ბიჭები და გოგონები და ეს მასშტაბით არანაირად არ ჩამოვარდება იმ ევროპის ჩემპიონატს, რომელიც წელს გამართეთ. წელს 45 ქვეყანა ჩამოვიდა, 1500-მდე სტუმარი იყო და მე დარწმუნებული ვარ, არანაკლები მასშტაბურობის იქნება ეს ჩემპიონატი. 2017 წელს უკვე გვაქვს მსოფლიო თასის გათამაშება. როდესაც ოლიმპიადის პრეტენზია გაქვს და ოლიმპიადას იგებ, იქ არის ვალდებულება, რომ ოლიმპიადას ერთად უნდა ჩაატარო წინა წელს მსოფლიო თასის გათამაშება, ესეც ვაჟებში არის. ესეც მსოფლიო ჩემპიონატის მატჩის შემდეგ, ეს ყველაზე დიდი ღონისძიება არის და ამას თბილისი უმასპინძლებს 2017 წელს და უკვე გვინი იქნება, რა თქმა უნდა, მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა, რომელიც ბათუმში უნდა გამართოს. ჩვენ სპეციალურად ის დრო შევარჩიეთ, რომ ბათუმში საგურორტო სეზონი ფაქტურად დამთავრებული იქნება და ფაქტურად ახალი საგურორტო სეზონი დაიწყება ბათუმელებისათვის. უნიშნულოვანესი ტურნირის. ეს უნიშნულოვანესი ელიტა საჭადრაკო ჩამოვა. რა შეიძლება პრობლემები არის? პრობლემები ახსენეთ და აქ. არა, პრობლემები ნებისმიერ სპორტში, მათ შორის ჭადრაკიც არ არის გამონაკლისი. პირველი და უნიშნულოვანი, რაც მე მგონია, რომ გადასაწყვეტია, ეს არის ცნელთა პრობლემა. მაღალ კვალიფიციურ ცნელთა პრობლემა, მით უმეტეს, ოდესაც გაქვს პრეტენზია, რომ სკოლებშიც იყოს ჭადრაკი, ძალიან მასიური იყოს ჭადრაკი და ძალიან პროფესიულ დონეზე მოზადების პრობლემა. ეს პრობლემა ყველა სპორტის დაავადებაა, რადგანაც როდესაც სპორტის აკადემია დაიშალა, ფაქტიურად ცნელები არ საიდან აღარ მოდიოდნენ. თანის პლეიადა ადამიანებისა და ენთუზიასტი მცნელებისა, რომელიც ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის დროიდან მოდიოდა, აღარ არიან ცოცხლები. და ჩვენ ყავს რამოდენიმე სერიოზული ისტორია, რომელსაც არა მარტო შიდა ბაზარზე, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ქვეყნებშიც იწვევენ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. რადგანაც ძალიან ბევრს აქვს სურვილი მაღალ დონეზე მოემზადოს, ამიტომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც ჩვენ დავისახეთ, ეს არის ცნელთა გადამზადება, მათი კვალიფიკაციის ამაღლება, რადგანაც ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ მომავალ თაობას რაც შეიძლება მეტი კვალიფიციური ცნელი ყავდეს. მით უმეტეს ოლიმპიადაზე 2018 წელს როგორც მასმიძელ ქვეყანას ორ-ორი გუნდის გამოყვანა შეგვიძლია. და ვაჟთა შორისაც ალბათ უნდა ქონდეს რაღაც გარკვეული პრეტენზია, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. საპრიზო ადგილზე, მე ჩემპიონობაზე და ასე შემდეგ. ჩვენი ახალგაზრდა მოჭადრაკეები შეთავაზეს ახლა სასწრაფო შეკრებას გადიან ორი თაობა, ხო, აი თაობა როგორი? სასწრაფო შეკრებას გადიან 16 წლიანების მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა იწყება 12 დეკემბრიდან უნგრეთში. ჩვენ ყავს ძალიან კარგი გუნდი. მათ ბოლო წელი აქვს დღეს 16 წლიანებში რომ გამოვიდნენ. მე შემდეგ გადადიან დიდასახში და მინდა რომ მათ მაქსიმალური ხელშეწყობა ჰქონდეთ, წარმატებას მიაღწიონ. მათ მიაღწიეს უკვე ევროპის ჩემპიონატზე წარმატებას 16 წლიანი ბიჭმა და გოგონამ ვერცხლის მედლები აიღო. დანარჩენი ძალიან კარგი მოჭადრაკეები არიან და მე იმედი მაქვს რომ მათ აქვს შანსი იბრძოლონ მაღალი ადგილებისათვის. მინდაოდა თან მინდა და თქვენ შეგიძლიათ კიდევ სამის გაკეთება და ალბათ თქვენი ვალდებულებაც ეს არის, ეს ცუდი სიტყვა, ეს სიტყვა საერთოდ არ მიყვარს ზოგადად, მაგრამ ნუ ელემენტარულად ცხადია, რომ ქართული ჭადრაკი ბოლო 10 წლეულების განმავლობაში თავის ნიშას ინარჩუნებს. და იმედი მაქვს, რომ ასევე გაგრძელდება და გვირგვინი, ასე ვთქვათ, თქვენი კიდევ ერთი ვადის იქნება 2018 წელს და მერე რა იქნება? ნუ ეს უკვე ეს იქნება გამოცდა, რომელიც ჩაუბაროს უყოლა მერთან. მე სხვათა შორის აი იყო საუბარი, რომ უალტერნატივო არჩევნები ჩადა და იცით მე ყოველას როდესაც თავიდან ჩვენთან სხვათა შორის თავიდან თქვი, რომ შეიძლება ჟურნალისტებს არ მოეწონოს ჩვენი ყრილობა, მეთქიმდა რომ არ არის დაძაბულობა, არ არის ხო სიმწავე აკლია ცოტა ამას ჩვენ ეგეთ რაღაცები და მე უბრალოდ როდესაც იყო ეს პერიოდი გავიარა ქართულმა ჭადრაკმა და ყოველას მოწოდება იყო ჩემ თავიდან როდესაც მოვედი რომ ყველამ ერთად გავაკეთოთ გასაკეთებელი საქმე, რომელიც ძალიან ბევრი ქონდა და ეხლა ძალიან ბევრი გვაქვს. მე ვფიქრობ რომ სწორედ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი თუ რატომ არ არის ჩვენთან კონფლიქტები. ყველანი დაკავებული თუ დაკავებული ვართ საქმის კეთებით, კი. რატოა ჩვენ მერწმუნეთ რომ გაცილებით გვირჩევია იყოს ისეთ სიტუაცია როგორიც არის ჭადრაკში ყველა ფედერაციაში, ვიდრე ისეთ როგორიც იყო ჭიდაობაში. ნამდვილად გვირჩევია, მაგრამ იქაც მე იმედი მაქვს რომ ყველაფერი დაალაგდება. ბატონო გიორგაძე, გახდა ჩვენი ლეონდელი გაცხრის მეორე ნაწილის სტუმარი,
დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. წარმატებებს გისურვებთ. სპორტTime-ი ერთი კვირით ზუსტად მომავალ შაბათამდე გემშვიდობებად ნახვალის. We'll be right back.